ეს იყო ირაკლის ხვიდან ძალიან პოლიტიკურად სწორი გადაწყვეტილება, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ გარისკა. რატომ პრემიებს არ გვაძლევა? თუ არა და პრობლემები მოყვება. იმპიჩმენტი პრემიების გაუცემლობის თუ არაკომპეტენტურობის გამო ირაკლი ოქრუაშვილის თანაგუნდელმა ილია მეტრეველმა ხუთი თვის წინ დაკავებული სკამი დაკარგა. ეს არის ოცნების გუნდის სამეფო კარის თამაშებია. საკითხი დარეგულირდა. ეს ყო აუცილებლად გასაკეთებელი. აგვიანებულიც კი არის. დღესაც ოდა ადრე უნდა განთავისუფლებული ყოფილიყო, არაით უკანონო ქმედება ჩაიდინა. ხმაური და მუდმივი დაპირისპირება საკრებულოს წევრებს შორის უკვე 3 წელია გრძელდება. ადგილობრივი თვითმმართველობის საკანონმდებლო ორგანო, რომელიც მოსახლეობისთვის სასიკეთო გადაწყვეტილებების მიღებაზე უნდა ზრუნავდეს, დროდადრო ეპატაჟურ სტომებს გთავაზობს. სამზე კომედია დასრულებულია. მე თუ გახსოვთ საკრებულოს სტომებსაც არ ვესწრებოდი იმის გამო, რომ აბსურდის თეატრში მონაწილეობის მიღებას არ ვაპირებდი. საკრებულოში გაუთავებელმა დაპირისპირება მერის საქმიანობას შეაფერხა, რის გაკეთება ვერ შეძლო ჯირკველიშვილის უწყებამ. იმპიჩმენტების ორგანიზატორები და უშუალო გმირები პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან ერთად დღეს საღამოს 8-ზე თბილისის რეალობაა.